მოგესალმებით, ვით მეგობრებო, დღეს მინდა წარმოგიდგინოთ ერთ-ერთი აპლიკაცია სახელად Clip Claps, რომელიც თანხას რეალურად იხდის ძალიან მარტივად, საკმაოდ ნორმალურად და მოკლედ ახლა დავიწყებთ და აგიხსნით ყველაფერს, საიდან უნდა გამოიმუშაოთ თანხა, როგორ უნდა გაიტანოთ და გაანაღდოთ და ასე შემდეგ. ერთი თხოვნა უნდა მაქვს, სანამ ვიდეო დაიწყება, მიარტყათ ლაიქის ღილაკს, გამოიწვიოთ არხი და გააქტიურებთ ზარის ღილაკი. Მოკლედ გეტყვით, რომ სულ რაღაც ერთი დღე არის, რაც ამ აპლიკაციაში დავრეგისტრირდით და კიხედავთ უკვე დოლარი და 50 ცენტი მაქვს შემოსული. პირველ ჯერზე მინიმალური გასატანი თანხა არის, შეგიძლიათ გაიტანოთ 10 ცენტი, მე უკვე ეს 10 ცენტი გავიტანე, იმისთვის ჭირდებოდა ამ 10 ცენტის გატანა, რომ დარწმუნებულიყავი, რომ ნამდვილად იხდის და კი ბატონო ზუსტად 5 საათში დამერიცხა ჩემს PayPal-ის ანგარიშზე ეს 10 ცენტი და ეხლა დამიწესეს ლიმიტი, რომ უკვე პირველი გატანის შემდეგ, ანუ პირველი 10 ცენტის გატანის შემდეგ უკვე მინიმალური გასატანი თანხა არის 10 დოლარი, რომელიც დაირიცხება თქვენს PayPal-ის account-ზე. როდესაც დარეგისტრირდებით და შეხვალთ უკვე ამ აპლიკაციაში, გაიხსნება ესეთი ფანჯარა და რა ხდება ახლა აქ. როგორც ხედავთ, დაბლა მიდის ტაიმერი, სადაც 15 წამი არის დარჩენილი და ყოველ 2 წუთში ერთხელ გაძლევთ რაღაც ასე თქვა rewards, ანუ რაღაც პრიზებს, რომელიც შეგიძლიათ გახსნათ და შესაბამისად ამოდის ან coin-ები, ან დოლარები. მოდი ახლა დავიღოთ 3 წამი არის დარჩენილი და პარემ თქვენ თვალწინ გავხსნით და გაჩვენებთ რაზე მაქვს საუბარი. როგორც ჩანს, აი open ორი რაღაცა გაგიხსნა. ეს ძალიან კაი არის, იმიტომ რომ როდესაც მაგებს შეაგროვებთ, შესაძლებლობა გექნებათ, რომ უკვე ისეთი, ანუ ისეთი დოლარი დაატრიალოთ, სადაც გარანტირებული დოლარები ჯდება. და აქვე არის ყოველ 5 საათში ერთხელ გაძლევთ ერთ, ასე ვთქვათ, ლაკი სპინის დაატრიალების საშუალება, სადაც არის ბევრად უკეთესი პრიზები. კი ბატონო, 0.03, ეს განსაკუთრებული არაფერი არ არის. ვიდეოს დაბლა დავტოვებ მეგობრებო ლინკს, თუ იმ ლინკით გადახვალთ ამ ასე ვთქვათ აპლიკაციაზე, გამოგიჩნდებათ პრომო კოდი და პრომო კოდის ჩაწერის შემთხვევაში დაგერიცხებათ შემდგომ საჩუქრად 1 დოლარი და აი ეს მეგა სპინი, რომელსაც დაატრიალებთ და არც თუ ისე ცუდი პრიზებია, 0.01 ცენტიდან დაწყებული 3 დოლარამდე შეგიძლიათ აქ მოიგოთ. ეხლა გაჩვენებთ სად უნდა ჩაწეროთ, მარჯვენა ზედა კუთხეში დიდი მსხედავთ ალბათ და აი აქ უნდა ჩაწეროთ კოდი, რომელიც გამოგიჩნდებათ ლინკზე, რომ გადახვალთ აღწერაში, რომელიც იქნება აი იმ საიტზე გამოგიჩნდებათ ეს კოდი. ამ ჯილდოების გახსნის შედეგად თქვენ ასევე შეგიძლიათ მოიგოთ 10 დოლარიანი Amazon-ის კუპონი, ანუ ვაუჩერი, ასე ვთქვათ, გარანტირებული 1 დოლარი შეგიძლიათ მოიგოთ 500,000 Club Coins-ი, ქვია თვითონ ამ აპლიკაციის coin-ებს, რომელიც შემდგომ შეგიძლიათ გადაცვალოთ, აი ახლა გაჩვენებთ exchange, მოკლედ რომ გითხრათ 100,000 Club Coins-ი არის 1 დოლარი. შეგიძლიათ გადაცვალოთ, ასევე შეგიძლიათ უკვე 300 Club Coins-ად იყიდოთ 0.03, მაგრამ რა თქმა უნდა ამას აგრიჩევთ, მაგრამ 10,000 coin-ად შეგიძლიათ იყიდოთ 10 gold chest-ი, რაც საკმაოდ კარგია და დიდი ალბათობა იმისი, რომ საკმაოდ დიდი დოლარებიც ამოგივიდეთ. მოდი გადავიდეთ ახლა იმაზე, უშუალოდ იმაზე, თუ როგორ შეგვიძლია უფრო მალე გამოიმუშაოთ ამ აპლიკაციაში თანხა. მიში გადახვალთ მარჯვენა ქვედა კუთხეში და აქ არის Game Center, როგორც ხედავთ, და კლიკავთ ამას და არის აი ესეთი თამაშები შემოთავაზებული. Texas Hold'em-ი პოკერი, ეს აკვარიუმი და რაღაც მესამე თამაში არ მითამაშია. პოკერს თამაშობს შეულებრივად და არის spin პოკერი, ასე თქვა. აი ამ coin-ებით, რაც გაქვთ თვითონ დოლარებს არ გულისხმობ, club coin-ებს გულისხმობ, თამაშობთ spin პოკერს და შესაბამისად აურმაგებთ ან ასმაგებთ, ასე თქვა, თანხას. როდესაც გექნებათ უკვე 5000 coin-ი, თქვენ შეგიძლიათ ჩართოთ, გაიხსნება თქვენს აპლიკაციაში ახალი თამაშები, ეს არის რაღაც slot-ები და რაღაც 1000 მაიმუნობა. და ბოლოს, როგორ გაგვაქვს თანხა? დავაწვევით ზემოთ დოლარს და როგორც ხედავთ, აი აქ უნდა და როდესაც გექნებათ 10 დოლარი და აჭერთ, მე ხოლმე რა თქმა უნდა დამწერ, რომ არ გაქვს ამხელა ბალანსიო. შემდეგ შეიყვანთ თქვენს mails, რომელ mails გეკითხეთ ახლავე, იმ mails, რომელი mailიც გაქვთ გამოყენებული PayPal-ზე რეგისტრაციის დროს და ავტომატურად თანხა გადაირიცხება, მაქსიმუმ 2 დღეში შეიძლება არც კი დაჭირდეს ამდენი.
მოკლედ საკმაოდ მარტივი აპლიკაცია არის თამამა ჩემი ძლიო თქვა დღეში ჩემი გათვლებით როგორც გამოიანგარიშე $10-ის გამომუშავება შეგიძლიათ მაქსიმუმ თუ ყველაფერს სწორად გააკეთებთ გახსნით ყოველ 2 წუთში თქვენს პრიზებს ასე ვთქვათ და ნუ იქ შეგვიძლია რეალურად ამოიგდოთ როგორც გარანტირებული ქეშები ასევე Amazon-ის კუპონები ასევე თვითონ Club Coins-ები და კიდევ რაღაც სულაცები. მოკლედ, მეგობრებო, შეიძლება კარგად ვერ გაიგეთ ვერაფერი, მაგრამ დამერწმუნეთ, თქვენ თვითონ რომ გამოიყენებთ, ბევრად მარტივად გაიგებთ ყველაფერს. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დიდი თხოვნა მექნება, რომ დაალაიკოთ, არ დაგეზაროთ ორი წამი საქმეა, გამოიწერეთ არქივისაც არ გაქვთ გამოწერილი, გააქტიურეთ წარისხილა კიდე, ვცდილობ რომ რაც შეიძლება უკეთესი და უკეთესი აპლიკაციები იპოვო, ისეთი რომელიც თანხას რეალურად იხდის. Ну, ამ აპლიკაციაში მე რეალურად დავწმუნდი რომ იხდის თანხას. მოდი, მაინც გაჩვენეთ რომ გადავიდა ის 10 ცენტი. აი როგორ შედავთ, აგერ არის ყველაფერი გადასული არის რეალურად და PayPal-ის ანგარიშიც რომ შევამოწმე, იქაც დარიცხული იყო, ისე რეალურად არ გადავიღებ ვიდეოს, რომ რაღაცაში არ ვიყო დარწმუნებული რომ აპლიკაცია იქნება თუ საიტი იქნება თუ რა იქნება თანხას რეალურად იხდის. მოკლედ, დაგემშვიდობებით, არ დაგავისყრეთ ვიდეოს ამი ლაიქება, არქის გამოწერა და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.